მოკაც დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო, გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში და როგორც დაგვირდით, არაჩვეულებრივ ქალბატონთან ერთად შემოგიერთით. დღეს გადაცემის სტუმარი გახლავთ ფსიქოლოგი ფანჩულიძე, რომელსაც მადლობას გადაუხდი იმისათვის, რომ ყოველთვის ჩვენთან ერთად არის მონაწილეობს გადაცემაში და ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი, აქტუალური და საჭიროებო თემების შესახებ საუბრობთ. ანუ აი ამ თვალსაზრისით დღევანდელი გადაცემაც არ გახლავთ გამონაკლისი. თია შუადღე მშვიდობისა. მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ, არაჩვეულებრივად გამოიყურებით როგორც ყოველთვის და შესაბამისად თემა რომელიც ავარჩიე და რომის შესახებაც უნდა ვისაუბროთ, ძალიან საინტერესოა იმ თვალსაზრისით და არის კიდე გარკვეული ნიუანსები, რომლის ფარგლებშიც აი ეს თემა დღემდე ტაბუ დადებულია და ვინ იცის კიდევ რამდენი წელი გაივლის, ვიდრე აი ამ თემაზე ვისაუბრებთ ხმამაღლა და ვისაუბრებთ ზომიერად, ისე რომ შედეგი მივიღოთ კარგი და შესაბამისად ადამიანებს გაუქარწყლეთ ხო საკუთარი მოსაზრებები თუ რატო უყურებენ აი ამ თემას ცოტათი სკეპტიკურად და მოკეთ როგორ უნდა დავიცვათ ქართველებმა საერთოდ ზომა და ანუ ეს ჩარჩოები რომელიც გვიჭირს ხოლმე ალბათ ჩვენი მენტალობიდან გამომდინარე. მოკეთ მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ. და ვსაუბრობთ არც მეტი და არც ნაკლები სექსუალური განათლების შესახებ. რატომ არის მნიშვნელოვანი სექსუალური განათლება? რას ნიშნავს ზოგადად სექსუალური განათლება და მათთვისაც გონიათ რომ სექსუალური განათლება ეს პირდაპირ რაღაც ინტიმურ კავშირებთან არის დაკავშირებული. მოდით დავუსხვრიოთ ხომ აი ამ ადამიანებს ეს მითები. მოგესალმებით ნანა. შუადღე მშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა შენც რა ყოველთვის ინტერესდები რაღაც საინტერესო და მნიშვნელოვანი თემებით და რაღაცნაირად ერთად მსჯელობთ ხოლმე, ხო? კი, ძალიან საინტერესოა ხოლმე ჩვენი მსჯელობა, ალბათ აქ გავკადნიერდებით. ნანა, ანუ სექსუალური განათლება თვითონ თავის თავში გულისხმობს ძალიან ბევრ თემას, რომელიც უკავშირდება ადამიანის ფიზიკურ და ფსიქიკურ ჯანმრთელობას. პირველი ეს არის, რომ ადამიანის განვითარება ზოგადად ანატომიას გულისხმობს, ასევე გულისხმობს ისეთ თემებს, როგორიც არის ფიზიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საკითხები, ხო, მაგალითად, სხვადასხვა გზით გადამდები დაავადებები და სექსუალური გზით გადამდები დაავადებები, ნაადრევი ქორწინებასთან დაკავშირებულ საკითხებს, ასაკობრივ თავისებურებებს, ხო და შესაძლოა სიყვარულის თემასაც და რა თქმა უნდა რეპროდუქციულ ჯანმრთელობასაც. ანუ ცხოვრების ჯანსაღ წესს ასევე. ანუ ძალიან ბევრი თემაა, რომელიც აი ამის ქოლგის ქვეშ შეიძლება განვიხილოთ და მოიაზრებოდეს, ხო? თუმცა საზოგადოებაში როგორ ფიქრობ, რატომ არის არასწორი წარმოდგენა სექსუალური განათლების შესახებ? ალბათ თვითონ სექსუალური განსაზღვრავს ანუ ამ ტერმინისადმი დამოკიდებულებას. სიტყვა იწვევს ასოციაციებს ალბათ, მაგრამ მე მგონი რომ ცოტა გავშალეთ ხო რა შეიძლება მოიაზრებოდეს ამის ქუთქვეშ ანუ ამ სიტყვის ქუთქვეშ. ეხლა რაც შეეხება ხო რატომ არის საზოგადოების აზრი გაყოფილი და არის იმიტომ რომ ცოდნა და ინფორმაცია ნაკლები ამ სიტყვის მნიშვნელობასთან დაკავშირებით და რამდენად მნიშვნელოვანია რომ თქვათ აი ეს ამ თემაზე ვისაუბროთ ზოგადად ხო და არ კონდეს ამ თემას ტაბუ დადებული იმდენად რამდენადაც ჩვენ თუ გადავხედავთ სტატისტიკას და ვნახავთ სექსუალური ძალადობების შემთხვევები საქართველოში პედოფილიის შემთხვევები საქართველოში მით უმეტეს ესე მცირე რიცხოვანაში ალბათ ნაადრევი ქორწინების შემთხვევები საქართველოში აბორტები ხო ანუ თუ ამ პრობლემებს ესე შევხედავთ მაშინ მე მგონი რომ კითხვა უნდა ვისაუბროთ თუ არა ამ თემებზე აღარადაც კისრას მცირედით ხო მით უმეტეს ნახე ორი რაღაცა ესეთი ამბივალენტურ მდგომარეობაში ვარდებით საზოგადოება. რას ნიშნავს ეს, რომ ერთი მხრივ ჩვენ გვეშინია, რომ ჩვენ შვილებს მსგავსი ტიპის თემებზე ვესაუბროთ და მეორე მხრივ ვიცით, რომ ჩვენმა შვილებმა ძალიან და თაობამ ძალიან ბევრ ინფორმაციას ფლობენ, იმიტომ რომ ბევრი წყარო არსებობს დღეს ინფორმაციის. ინტერნეტი, მედიასების განვითარების წინ, ხო? ანუ აი ამ ორი იმის წინაშე ვდგევართ რა ფაქტის წინაშე რომ იღებენ ბავშვები ინფორმაციას და ხშირ შემთხვევაში დამახინჯებული ფორმით არასწორ ინფორმაციას და მე აი ამ შემოსულ ნაკადს უზღვავ ნაკადს ინფორმაციის უკეთებენ ინტერპრეტაციას რომელიც ხშირად არის ხოლმე არაჯანსაღი ხო და მეორე მხრივ ჩვენ ვფოთავთ რომ აი ამ თემებზე ვისაუბროთ და რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად სექსუალური განათლება და რომელი ასაკიდან მოდით დავიწყოთ თავიდან. უნდა მივაწოდოთ ბავშვებს და შემდგომ უკვე მოზარდებს ლოგიკურად თუ მივაწოდოთ ბავშვებს, ანუ როდესაც გახდება ის ზრდასრული, ან აი ამ ეგრეთ წოდებული თინეიჯერობის ასაკს, რასაც ვეძახით, ანუ რა უნდა იცოდეს მშობელმა და ზოგადად მშობელი რამდენად არის ინფორმირებული, რას ნიშნავს სექსუალური განათლება, როგორ ფიქრობთ?
იქიდან გამომდინარე, რომ წინა თაობებში და ზოგადად დღემდე ამ თემასთან დაკავშირებით ესეთი განათლებითი ხასიათი არ აქვს ხოლმე მსგავსი ტიპის ინფორმაცია, შესაბამისად დღეს მშობლების უმეტესობა ნაკლებ ინფორმირებულია რა დოზით და როგორ შეიძლება რომ ესაუბროს მსგავსი ტიპის საკითხებზე ბავშვს, როდესაც ის ამ კითხვებს სვამს, ხო? აი მაგალითად 3 წლის ასაკიდან უკვე იწყება ესეთი ტიპის შეკითხვები, რომ როგორ გავჩნდი. ხო, აი ეგაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ პასუხობს მშობელი. თუმცა ყველამ ვიცით ხო, ალბათ თითოეული ჩვენთაგანი წერა მოგიყვანა ოდესღაც ხო დედამიწაზე. არა, ხო, ნუ სხვადასხვა მითები არსებობს, მე წეხან მოგიყევი ჩემი ისტორია, ხო, რომ მიყიდეს მაღაზიაში. ხო, მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად უთხრათ, ხო, აი 3 წლის ბავშვი რასაც გაიგებს იმას, აი მაგალითად, რომ შენ ჩემს მუძელში იჯექი. და მე და მამა ზრუნავდით იქ, რომ შენ კარგად ყოფილიყავ, იმიტომ რომ მშობლებს ავიწყდება ხო უკაცრავად თია გეჩრებით, ავიწყდებათ რომ ბავშვებს ჯერ კიდევ თუნდაც 3 წლის ასაკში და მუცლად ყოფნის დროს მიღებული ინფორმაციას ილექავს მისი გონება. ეს რამდენად იციან მშობლებმა და ის რასაც მათ ვეწყოთ 3 წლის ასაკში შეიძლება ამოუტივდივდეს შემდგომ ცხოვრების განმავლობაში გონებაში. იცით რა არის მშობლებმა რა დოზით იცის ინფორმაცია ხა ცოტა გამიჭირდება ამას და რა ტიპის ინფორმაცია, მაგრამ რაღაც გვაქვს პრობლემა ზოგადად არასწორი ინფორმირების მშობლების მხრიდან, ესე იგი აქედან შეგვიძლია დავასკვნათ, რომ არასწორად ვაწვდით ინფორმაციებს ბავშვს. ან ხშირ შემთხვევაში თუ თქვათ რაღაცა ცოტა ისეთ ინტიმურ შეკითხვას სვავს ბავშვი, მშობლებს ეს გვაშინებს ხშირ შემთხვევაში, შესაძლოა ვუყვიროთ ამის გამო, ან უთხრათ, რომ ხა არ გაბედო მაგაზე საუბარი, ეს არის სირცხვილი. რის შედეგადაც ბავშვი იკეტება ხოლმე საკუთარ თავში და როდესაც მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, ინტერესი ან ფიქრები უჩნდება, გონია რომ დანაშაულის განცდა უჩნდება ამის გამო, არ საუბრობთ ამაზე და მსგავსმა შემთხვევაში შესაძლოა გამოიწვიოს სხვადასხვა ტიპის ფსიქოლოგიური პრობლემები ბავშვებში, მაგალითად, ობსესიური კომპულსური აშლილობა, რომელიც ხშირად ზუსტად მსგავსი ტიპის შინაარსის ფიქრებიდან გამომდინარეა ხოლმე პროვოცირებული დაახლოებით 8-დან 10 წლამდე მოზარდებში. ჩემი გამოცდილებიდან რომ გაგიზიაროთ, ხო? მაგრამ აი ნახეთ, თუ ბავშვი სვავს კითხვას, რომელიც მშობელს ეჩვენება, რომ მისი ასაკისთვის არ არის შესაფერისი ან შესაბამისი და შესაძლოა იმის თქვა ამაზე არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავიწყოთ ჩხუბი ბავშვთან, არამედ პირიქით, შესაძლოა ეს იყოს მესიჯი, რომ რაზე უნდა დავფიქრდეთ, ან ჯერ ერთი რომ რა დოზით უნდა ვესაუბროთ, ან თქვა რა ტიპის გამოცდილება აქვს ჩემ შვილს, როცა ასეთი ტიპის შეკითხვა სვავს. ანუ რა მინდა ვთქვა, რომ თავარია, რომ რას პასუხობთ კი არა, როგორ ვპასუხობთ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ხანდახან ისე აგრესიულად ვპასუხობთ ხოლმე, აი რაღაცნაირად ბარიერს ვაშენებთ უკვე ჩვენს და ბავშვებს შორის ურთიერთობაში. რომელიც შემდგომ აუცილებლად გამოიღებს ხო თავის შედეგს. ყოველი ცხოვრების განმავლობაში გრძელდება ხოლმე, ხო, მოზარდობის პერიოდში, როცა უკვე ნორმაა, რომ საკუთარი სექსუალობის შესახებ ბავშვს მოზარდს უჩნდება შეკითხვები, ამ თემებზე ისინი ბავშვებთან არ საუბრობენ და ჩვენი, ასე ვთქვათ, გამოცდილება და კულტურალური ეს არის ის, რომ ბავშვები ხშირად ამბობენ და მამაკაცები ეხა და ქალებიც, რომ ჩვენ მეგობრებისგან გავიგეთ ქუჩაში მშვენივრად ვისწავლე და მივიღე რაღაცა ტიპის ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ეს არ გულისხმობს ამას, როცა ჩვენ ვსაუბრობთ სექსუალურ განათლებაზე, ან როგორც წეხან თქვი, ძალიან ბევრ მნიშვნელოვან თემას გულისხმობს. ხო, და შესაძლოა, რა ვიცი, აი სექსუალური განათლების ქუდქვეშ არ ვისაუბროთ და ვისაუბროთ ფიზიკური და ფსიქიკური ჯანმრთელობის ქუდქვეშ, ვისაუბროთ ჯანსაღი ცხოვრების წესზე, რომელიც გულისხმობს ამ თემებსაც, ხო? და როცა ბავშვი სვავს არაერთ შეკითხვას და ბავშვებს ძალიან ბევრი შეკითხვა აქვს, თეა. როგორ უნდა მოიქცეს ამ დროს მშობელი? ანუ კომუნიკაციის მნიშვნელობა ზოგადად შვილსა და მშობელს შორის ეს არ ეხება ამ შემთხვევაში თუნდაც სექსუალურ ცხოვრებას და სექსუალურ განათლებას. ანუ კომუნიკაციას რა მხელა მნიშვნელობა აქვს? ხო, აი ეხან თქვი რომ და აი ეს ამას გავიმეორებ ახლა რომ თავარია ჯერ ერთი რას პასუხობთ და ყველაზე მნიშვნელოვანია როგორ პასუხობთ. ანუ რას ვეუბნებით და მე როგორ ვეუბნებით. ანუ ჩვენი სხეულით რა ინფორმაციას იღებს ბავშვი. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თვითონ აი პატარა ბავშვი მაგალითად 3 წლამდე 3 წლის ასაკში, როდესაც სვავს კითხვას, რომ როგორ გავჩნდი ამ ქვეყანაზე, ის ამ კითხვის მიღმა სულ არ გულისხმობს რაღაცა სხვას, ხო, პირდაპირ აი მნიშვნელობას და აბსოლუტურად დამოკმაყოფილებელია პასუხი, როცა ეუბნები, რომ იცი რა, ჩემ მუცელში ცხოვრობდი, ჩემს მუცელში გაჩნდი. ხო, და თუ იზრდება კითხვების რაოდენობა, ანუ რთულდება, ასე ვთქვათ, ბავშვების მიერ დასმული შეკითხვები, ეს ნიშნავს, რომ მეტი ინფორმაციაც ჭირდებათ მათ. და თუ მშობელს არ აქვს
და ან კომპეტენცია რომ ამაზე ესაუბროს თავის შულს, მაშინ მნიშვნელოვანია რომ რაღაც სპეციალისტ თხოვოს ამ შემთხვევაში დახმარება, ან იმის მაგივრად რომ უყვიროს ან დასაჯოს ამ კითხვის გამო უთხრას რომ იცი რა შეიძლება არ ვარ მზად ამისთვის, ხო, ვიდრე ვთქვათ ამის გამო დავსაჯოთ ბავშვი. აგრესია გამოიღებს ძალიან სწორ შედეგს. ოდესმე თუ მოუმართავთ მსგავსი პრობლემით, თუნდაც მშობელს ან ბავშვებს. კი, არც თუ ისე იშვიათად, როდესაც მსგავსი ტიპის აზრები ჩნდება და მშობელმა არ იცის როგორ შეიძლება უპასუხოს, ვთქვათ, ამა თუ იმ პრობლემას. ან როდესაც რაღაცა ტიპის შინაარსი, ანუ კითხვების გარდა ჩნდება ქცევები, რომელიც შეიძლება ამა თუ იმ ასაკისთვის იყოს ნორმალური. და ქცევას გულისხმობთ, რომ სხვა მშობელმაც გაითვალისწინოს შემდგომ და თუ კი ვერ აღმოუჩენს დახმარებას, თუნდაც თქვენ ან ნებისმიერ ფსიქოლოგს მიმართოს. გარდატეხის ასაკთან დაკავშირებული სხვადასხვა ტიპის ქცევები შემოდის და სირთულეები, ანუ ჯანმრთელობის თვალსაზრისითაც და განვითარების თვალსაზრისითაც. აი მაგალითად ხშირად არის ხოლმე გოგონებს და ვაჟებს მოზარდობის პერიოდში, როდესაც საკუთარ სხეულთან ურთიერთობის დისკომფორტი ექნებათ, ხო? ანუ მაგალითად იცვლება ფორმები გოგონას სხეულზე და ეს მიუღებლობა იწყება, ხო? თავარი შფოთვა, არ მოსწონთ საკუთარი გარეგნობა, გონიათ რომ ეს არის არანორმალური, როდესაც რაღაც ასიმეტრიაა, ხო, სხეულ ორგანოებს შორის. აი ამ შემთხვევაში მშობლებს სხვა ტიპის პრობლემებით ფორმდება, ასე რომ ვთქვათ, ეს დისკომფორტის შეგრძნება სხეულში, მაგრამ ძირითადად ამის უკან აი შფოთვის და დაძაბულობის და უხასიათობის და აგრესიულობის მიღმა არის ხოლმე ზუსტად აი საკუთარ სხეულთან დაკავშირებული დისკომფორტი. რაც ვთქვათ, მშობლებს არ აქვთ ინფორმაცია ზოგიერთ შემთხვევაში როგორ ეურთიერთონ ბავშვს და თუნდაც უთხრან ის რომ იცი რა ეს არის ნორმალური აბსოლუტურად ტკივნეული პროცესია შესაძლოა შენთვის მაგრამ რაღაცა ერთ წელიწადში ორ წელიწადში ეს გაივლის და შენ ჩვეულებრივად გააგრძელებ ხო იგივე პრობლემებია ბიჭებშიც ხო თეა? ხო, კი, ხშირ შემთხვევაში. აი, როდესაც შესაძლოა აი ზუსტად ეს მოზარდობის ასაკში ეს სხეულებრივი ცვლილებები გახდეს ბულინგის მიზეზიც კი მოზარდებს შორის. აი, მაგალითად, როდესაც გათმიანება იწყება მამაკაცის ამის გამო დაცინო, ან გოგონები, რომლებიც ბეჭებში მოხრილები დადიან ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ანუ აი ეს შეიძლება ზუსტად გახდეს ბულინგის მიზეზი და ზუსტად როცა ამ ტიპის თემებს ვეხებით, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მსგავსი ტიპის საკითხებს შევეხოთ, ხო? აი ჩვენ თუ დავიწყებთ საუბარს ნაადრევი ქორწინების პრევენციაზე, ხო? ამაზე მე მგონი ყველა თან ხვდება და არც ერთ მშობელს არ უნდა რომ მისი შვილი თქვა 14, 15 და 16 წლის ასაკში შექმნას. მაგრამ რამდენად ხშირად ასვავენ იგივე მშობლები შეკითხავს, რატო ქორწინდებიან აი ამ 15 წლის ასაკში, 14 წლის ასაკში. იცით რა არის, გარდა აი ამ ბიოლოგიური და ფიზიოლოგიური ცვლილებებისა, ნაადრევი ქორწინება შეიძლება ძალიან ბევრმა სხვა ფაქტორმაც გამოიწვიოს. ეხლა ძალიან შორს წაგვიყვანს ეს თემა, სოციალურმა მდგომარეობამ, ოჯახში არსებულმა დაძაბულობამ, ძალიან ბევრმა ფაქტორმა შეიძლება გამოიწვიოს და ერთ-ერთი არის ზუსტად ის ჰორმონალური ცვლილებები, რომელიც ამ ასაკისთვის არის აბსოლუტურად ნორმა და დამახასიათებელი. მაგრამ ნახე, ჩვენ თუ ვისაუბრებთ და ვსაუბრობთ, რომ ამის პრევენცია გვჭირდება მაგალითად ხო სქესობრივი გზით გადამდები დაავადებების სტატისტიკა იზრდება საქართველოში ყოველ წელს მაღალი მაჩვენებელია აბორტების რიცხვი განსაკუთრებით ადრეულ ასაკში ხო მოზარდობის პერიოდში იზრდება ამის პრევენციისთვის ხო სხვადასხვა ტიპის აქტივობებია დასაგეგმი და განსახორციელებელი პრევენცია რას ნიშნავს რომ ის ფაქტი რაც ხდება და არის არაჯანსაღი ამის შემცირება მე ხა ნებისმიერი პრევენციული საქმიანობა ბოლომდე ვერასოდეს ვერ ამცირებს ხოლმე, ხო, ამას, მაგრამ მნიშვნელოვანწილად ამცირებს. აი პრევენციის ერთ-ერთი კომპონენტია განათლება, აი რომელსაც ჩვენ ვეძახით ხოლმე ცნობიერების ამაღლებას, ან ფსიქოგანათლებას, ხო? ანუ მაინც იქამდე მივართ, რომ სექსუალური განათლება არის სექსუალური ძალადობის პრევენცია. კი ბატონო, ერთ-ერთი კომპონენტია, არა ერთადერთი, ერთ-ერთი კომპონენტია, რომ ბავშვს ასწავლო, როგორ ამოიცნოს, როცა მასზე ძალადობენ. და სექსუალურ ძალადობას ახორციელებენ, ხო? მაგალითად, როგორ უნდა დაიცვას თავი და უნდა დაიცვას თუ არა თავი, თქვათ, სექსუალური გზით გადამდები დაავადებებისგან. ეს არის პრევენცია, თქვათ, იმ ვირუსული დაავადებების გავრცელების. ხო, სამწუხაროდ.
ხო, აი რატომ არ შეიძლება ნაადრევი, თქვათ, სექსუალური კავშირების დაწყება, რომ აი ამ ასაკში ორგანიზმი არ არის მოზარდობის პერიოდში, მზად ასეთი, თქვათ, დატვირთვისთვის, როგორიც არის ფეხმძიმობა, მშობიარობა და რომ ეს გავლენას ახდენს შემდგომში მის ფიზიკურ და ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და სოციალურ ფუნქციონირებაზე, ხო? ანუ ეს არის ის თემები, რომელიც მოიაზრებს სექსუალური განათლების კომპონენტს და მე მგონი აი ამ თემებში საზოგადოებას რომ სექსუალური განათლება მხოლოდ გარყვნილებაა, ანუ ეს ჩვენი ტრადიცია, ეს ჩვენი აი ეს ასეთი ტიპის განათლება პირიქით მე ესე მგონია და არა მარტო მე, ხო, ჩემზე ბევრად მგონი ჭკვიანი და მგონიერი ადამიანები და ექსპერტები ზუსტად ამას გვეუბნებიან, რომ ზოგადად ნებისმიერი განათლება არ შეიძლება იყოს დამღუპველი, ხო? ან რაღაცის ცუდის მაპროვოცირებელი. უბრალოდ მე აი წელხან რაც ვთქვი რა, რომ აი ზუსტად ეს არის, რომ ცოდნა არ აქვს, ანუ რაღაც ინფორმაციის დეფიციტია შესაძლოა აი ამის ასეთი დამოკიდებულების მიზეზი, ჩემი აზრით. თუმცა ბოლო აი პერიოდში ხო ძალიან აქტუალური გახდა ეს თემა სხვადასხვა გადაცემებში განიხილავდნენ და მე მგონი ყველა შეთანხმდა იქ რომ ეს არის მნიშვნელოვანი კომპონენტი უბრალოდ ექსპერტებმა დარგის სპეციალისტებმა უნდა დაჯდნენ და შეიმუშაონ როგორ შეიძლება ეს თქვათ ფორმალური განათლების კომპონენტი იქნება ეს თუ არაფორმალური განათლების. ასევე ვთქვათ მოხდეს განვითარებული ქვეყნების გამოცდილების გაზიარება, სადაც განვითარებული ქვეყნების მაგალითად. აი სადაც მაგალითად დანერგილია უკვე ეს პროგრამა შვედეთში 1950-იანი წლებიდან უკვე სკოლებში ჯერ კიდევ ეს არის როგორც სასკოლო საგანი ასე რომ ვთქვათ. და ამ ქვეყნებში ნაადრევი ქორწინებების და აბორტების რიცხვი მინიმუმამდეა თითქმის დაყვანილი, ხო? ასეთი ტიპის გამოცდილება მნიშვნელოვანია, რომ გაიზიაროს ჩვენნაირი ტიპის ქვეყანამ, სადაც პირდაპირ კი არ მოხდება რაღაცა, ვთქვათ, პროგრამის შემოტანა, არამედ მოხდება ადაპტირება ქართულ სინამდვილეს და კულტურის გათვალისწინებით მორგება და შემდეგ, ვთქვათ, დანერგვა. ოღონდ ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა გააკეთონ სპეციალისტებმა და ექსპერტებმა. აი სხვათა შორის ეხლა თქვენმა კოლეგამ დამისვა ესეთი შეკითხვა, რომ აი თუნდაც რომ შევიმუშაოთო, ვთქვათ, ეგეთი ტიპის პროგრამა, ვინ ჩაატარებს ამას, ხო? ესეც ხო პრობლემა. შეიძლება უწოდოთ არა, ყავს თუ არა სპეციალისტები ამ მართულებით და რა თქმა უნდა, ესეც ძალიან პრობლემური საკითხია, ხო? ვინ შეიძლება იყოს ადამიანი, ჩემი გაგებით ეხა ეს ანატომიის პედაგოგი. საჯაროდ ფიქრობ თუ არა, რომ სპეციალისტის არსებობის შემთხვევაში ნებისმიერ ხელეწიფება საჯაროდ გამოვიდეს და ისაუბროს, რამე თუ მოგვეხსენება ვიდეო, რომელიც გავრცელდა, მას ძალიან ცუდი დამოკიდებულებაც ჰქონდა, შემდგომ უქარის შემცვლელი იყო თითოეული კომენტარი, ანუ როგორ ფიქრობ, სპეციალისტის არ ყველა ერთი პრობლემაა და მეორე რამდენად იღებს საზოგადოება აი ამ სიახლეებს. იცით რა ხო ეს ფაქტია ხარ ასე ჩვენ გულისხმობ ძალიან ისეთი იყო ხო მძიმე ძალიან და გაუგებარიც კი იმიტომ რომ მე თვითონაც ვუყურე შემდეგ ამ ვიდეოებს და ვერაფერი ვერ ვნახე იქ ისეთის არაზეც შეიძლება ჩვენ გაგვჩენოდა ამ დოზის აგრესია და მე ალბათ იმას გიპასუხებდი რომ ის აგრესია რომელიც ამას მოყვა ჩვენი შვილებისთვის ის ბევრად უფრო დამაზიანებელი და დამანგრეველია და მათი განვითარებისთვის ხელი შემშლელი ვიდრე თვითონ იმ ვიდეოში ნარს შესაძლოა ვთქვათ სპეციალისტებს ვიდეოში ნართანაც დაკავშირებით გქონდეთ რაღაცა შენიშვნები. არ ვიცი, ხო მე ამ მიმართულებით ალბათ უფრო არ ვისაუბრებდი, იმიტომ რომ ეს არ არის მაინდა-მაინც ჩემი პროფილი, მაგრამ უბრალოდ შესაძლოა აქ ვისაუბროთ რა დოზით, რა ფორმით, რა მანერებით, ვთქვათ, შეიძლება ისაუბრო ბავშვებს ამაზე, ასაკის შესაბამისად და არა ის, რომ ის ინფორმაცია რაც იქ არის, რაღაცა ისეთია რა შეძლებს ავიწყდებათ ხო თია რომ ბავშვები დღეს 21 საუკუნეა ტექნოლოგიური სიახლეები ხო ნებისმიერი წამის შემდგომ ვითარდება ელვისის სწრაფით და ავიწყდებათ რომ ბავშვები პოულობენ ყოველთვის ალტერნატიულ საშუალებას. ეს თუნდაც ინტერნეტი, პორნოგრაფია, მასალები, რომლებიც შემდგომ მათ ფსიქიკაზე უფრო ცუდად აისახება. ანუ რას ვურჩევთ მშობელს და თქვენ ახსენეთ რომ მშობელს მოუმართავს ხოლმე თქვენთვის რომ დახმარებოდით მათთვის და ბავშვების დამოკიდებულება როგორია ფსიქოლოგთან ურთიერთობა. უშუალოდ აი ეს პროცესი და შემდგომ უკვე მიღწეული წარმატებები რამდენად გვაქვს? იცით რა არის, აი რას გულისხმობ მიღწეულ წარმატებებში, არ ვიცი, ანუ იმას, როცა გავსი ტიპის პრობლემებში არიან, ხო მოზარდებისთვის ეს ძალიან დამახასიათებელი პრობლემაა, ხო განსაკუთრებით სიყვარულთან დაკავშირებული თემები, ან თქვა შემთხვევითი ურთიერთობების თემები, ეს კიდე სხვაგან წაგვიყვანს, მაგრამ რაც შეეხება მშობლებმა ყველა ერთხმად ვაღიარებთ დღეს რომ გვაქვს ეს ინფორმაცია ინტერნეტიდან ჩვენი შვილებს 6 წლის 5 წლის ასაკიდან ისეთ ფლობენ ამ მანიპულაციებს რომ ნებისმიერი
რაღაცა საიტზე შეიძლება შევიდნენ და იმ დროს თუ ჩვენი ყურადღების ქვეშ არ არის, ნახოს ვთქვათ თავისი ტიპის შინაარსის ფილმები, ვიდეოები და ასე შემდეგ. ხო, ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი და ამიტომ არის აქტუალური, რომ ჩვენი კომპეტენციები გაიზარდოს როგორც მშობლის ამასთან მიმართებაში. და ნახე, აი თუ ჩვენ დავიწყებთ მსგავსი ტიპის თემებზე ბავშვებთან საუბარს, გრძელვადიან პერსპექტივაში ის ბავშვები როგორც მშობლები უკვე მათ აღარ ექნებათ პრობლემა საკუთარ შვილებთან ისაუბრონ ხიად ღიად და აღარ ექნებათ პრობლემა რა დოზით უნდა მიაწოდონ ესა თუ ის ინფორმაცია ამა თუ იმ ბავშვს. ხო, მე მგონი რომ რაღაცა ეს ინტერპრეტაციები რომელიც კეთდება ხოლმე მე რაღაც გადაცემას მოусმენთ, მე ვიღაცები გააკეთებენ ინტერპრეტაციებს, რომელიც საერთოდ ასე ვთქვათ შეხებაში არ ყოფილა იმ თემასთან. ხო, აქ არის პრევენციაზე ისევე ბავშვების დაცვაზე საუბარი და არა რაღაცა გარყვნილების ხელშეწყობაზე. მე ესე ვხედავ ყოველ შემთხვევისთვის და პროფესიონალები ძირითადად ესე ხედავენ და ნებისმიერ ადამიანს თქოთან საერთოდ რამოდენიმე მხარი აქვს. როგორც გვინდა ისე შევხედავთ. ან როგორც ვიცით და როგორც ჩვენ ვართ ხო, ან მეორე მხრივ ხო არ მინდა მაინც ესე შევეხო ამ თემას, მაგრამ რაღაცა ჩვენ გვაქვს რაღაცა ტრაუმული გამოცდილებები ალბათ აი ამ თემებთან დაკავშირებით და როგორც კი ვეხებით, მაშინვე განგაშის სიგნალი ირთვება, ხო და ცნობიერება იზრგუნება. ხო, და ალბათ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ესეც იყოს, თქვათ ამხელა აგრესიის აი ამ ტიპის თემებთან მიმართებაში. შესაძლოა ადამიანის რაღაცა ჩატარებული ლექცია ან ვიდეო არ მოგეწონოს, ეს გააკრიტიკო მისი შინაარსი, მისი ფორმა, ასე ვთქვათ, აი ბევრი რამ, მაგრამ არა ის, რომ რაღაცა ვთქვათ, რომ ეს არის წარმოუდგენელი, რა არის წარმოუდგენელი ჩვენი ანატომია. ადამიანის ზოგადად უძი დადამშვიდობები, რამდენად კარგად უნდა იცნობდეს საკუთარ სხეულს. და რამდენად რთულია ზოგადად საკუთარი სხეულის გაცნობა. და ეს მთელი ცხოვრების განმავლობაში გრძელდება, ანუ უწყოდი პროცესია, რომ ჩვენ სხეულში, ჩვენ სხეულში საკუთარი ანატომიის ცოდნა მე მაინც იქისკენ წავალ, რომ ეს არის პრევენციის შესაძლებლობა ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ხო, რაც მეტად გრძნობ საკუთარ სხეულს და ვიცი მისი აგებულების და განვითარების შესახებ, მით მეტად დაცული ვარ, თქვა სხვადასხვა ტიპის დაავადებისაგან და ასე შემდეგ, ხო? ამდენად ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ არა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ფიზიკური და ფსიქიკური ჯანმრთელობისთვის. ოღონდ მაინც ალბათ ბოლოსკენ იმას ვიტყვი, რომ მნიშვნელოვანია ინფორმაცია რა დოზით, რა ფორმით ვაწოდებთ ბავშვებს, ხო? და ვინ აკეთებს ამას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა გარდაუვალი როა პროცესი, ალბათ შევჯერდებით, რომ მე საცოცხლოს მნიშვნელოვანია მალე დაიწყოს, ხო, ეს ეტაპი და არა მაგალითად გადავდოთ რამოდენიმე წლით და ზოგადად აი ვინც თვლით რომ ეს უნდა გადაიდოს და ეს თემა არის ის რომელიც ზედაც არ შეიძლება რომ ვისაუბროთ მე ესე ვურჩევდი რომ ჩავხედოთ სტატისტიკას რა ხდება ამ მიმართულებით და რა იგულისხმება ამაში და ალბათ მე აქედან უნდა გავაკეთოთ დასკვნები ხო იმიტომ რომ ნებისმიერი აზრი რომელიც ხდება რაღაცა შიშიდან გამომდინარეა ესეც მე ესე უყურებ ყოველ შემთხვევისთვის ამას და შეიძლება თუ არა რომ საკუთარი შიშების გამო არ ვიფიქროთ ჩვენი შვილების განვითარებაზე არ ვიცი ეს. არ ვიყოთ ეგოისტები ხო? მსგავსი ტიპის რომ? ხო, ალბათ ეხლა არ ვიტყმარდი ამ სიტყვას. ეგოისტობა უფრო არ არის, ალბათ უფრო ეს შიშია საკუთარი არაკომპეტენტურობის გამო. მაგრამ არსებობენ სპეციალისტები, რომლებიც შეიძლება ჩავთვლათ და რომლებიც შეიძლება სწორად დაგეგმოს ესა თუ ის პროცესი. ხო, მდინარე, რომელიც თავის კალაპოტში მიედინება და თუ ხელოვნურად მას ცუდად არ მოქმედებთ, მასე ის არ არის საზიანო პირიქით, ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, ჩვენი სიცოცხლისთვის. მაგრამ თუ მასში არასწორად ვერევით, არასწორ მიმართულებებს ვაძლევთ, შეიძლება დაიტბოროს, ადიდდეს და წაგულეკოს, ხო? ანუ აი ამ პოზიციიდან შეიძლება შევხედოთ ამ თემას, რომ რა არის მნიშვნელოვანი და რატომ არის მნიშვნელოვანი და არა იმიტომ, რომ რაღაცა გაყვნებისგან ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ბევრი შეკითხვა დავსვათ, ხო? და იქნებოდა პასუხი მივიღოთ ერთად. ხშირად შეკითხვების დასმაც, ესე ვთქვათ, გაურბივართ. გამშით შეკითხვის დასმის გარეშე. იცით რა არის, ალბათ მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ავარჩიოთ ვისთან დავსვათ შეკითხვას. და როგორ პასუხს მივიღებთ ხო? ხა მე მგონი რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია თუ ჩვენზე დიდებზე ვსაუბრობთ. ნუ საკუთარ თავთან მსგავსი ტიპის შეკითხვები შეიძლება ვთქვათ თუ იღებ ამ პასუხებს საკუთარი თავისგან კი ბატონო, მაგრამ თუ შეიძლება ვთქვათ უფრო მეტი რაღაცა ცოდნა გჭირდება, რატომაც არ შეიძლება რომ ამაზე ისაუბრო კომპეტენტურ ადამიანს. ეხლა თქვი ჩვენ თუ ვესაუბრებით ადამიანებს, რომელსაც ნაკლები კომპეტენციები აქვს, შესაძლოა რომ ვერ მივიღოთ ამაზე სწორი პასუხი. აი ისევე როგორც ბავშვებს ემართებათ, ხო?
მოკლედ თუ კი შევჯერდებით და შევაჯამებ სტატისტიკა ამ ნებისმიერი მიმართულებით, რომელსაც აერთიანებს სექსუალური განათლება, საგანგაშო გვაქვს. ეს მიუთითებს მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, აუცილებლად მეტი უნდა გავიგოთ სექსუალური განათლების შესახებ, რომელიც საერთოდაც არ არის გარყვნილება, პირიქით, ის არის სექსუალური ძალადობის პრევენცია. არა მარტო. ძალიან ბევრი რამის პრევენცია, რაზეც ახლა ვისაუბრეთ, ხო? ასე რომ, ნუ დავკარგავთ დროს და ის დრო, რომელიც ჩვენ დედამიწაზე გვაქვს, იმისათვის რომ იყოთ ჯანმრთელები და ბედნიერები, გამოვიყენოთ სწორად, თუ არ ვიცით ჩვენ, მიმართოთ სპეციალისტებს, დღეს ამ ყოველთვის ფუფუნება არსებობს. თია, ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის საინტერესო იყო თქვენი მოსმენა. დღეს ორშაბათია, ბედნიერ სამუშაო დღეს და ნაყოფიერ სამუშაო კვირას გისურვებ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გამონახეთ რომ ამ მძიმე ორშაბათი მძიმე დღეა ხო არსებობს ესეთი მოსაზრება საქართველოში და იყავით ჩვენთან ერთად. მოკეთ, გმადლობ კიდევ ერთხელ და ძვირფას ტელემაყურებელს შევეტყოთ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ქალბატონი, ფსიქოლოგი თია ფანჩულიძე გახდათ. ქალბატონ თიას დავიმშვიდობები და რამოდენიმე წუთში ძალიან მალე სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით. ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა დამელოდოთ დროებით.